ფასეული სიმღერის შექმნა დიდწილად ფასეული ლექსის მიგნებასთანაა დაკავშირებული. ასე ფიქრობს არაერთი უკვდავი სიმღერის ავტორი რუსუდან სებისკვერაძე მეგობრებისთვის, მათსაცო რომელიც 13 წლიანი პაუზის შემდეგ დიდ სცენაზე ბრუნდება. 30 ნოემბერს დაგეგმილ კონცერტს თბილისის საკონცერტო დარბაზი უმასპინძლებს, სადაც კომპოზიტორის ცნობილი და ყველასათვის საყვარელი სიმღერების სრულიად ახალი ვერსიები შესრულდება. ღონისიების ერთ-ერთი ორგანიზატორი ბრავო რეკორცია. კონცერტზე არაჩვეულებრივი მომღერლები მყავს შეკრებილი. არაჩვეულებრივი მომღერლები, რომლებიც აქამდეც გამოდიოდნენ და ჩემი უსაყვარლესი მომღერლები იყვნენ და ყავს კიდე ახალი სახეები, რომლებიც აქამდე ჩემ დიდ კონცერტებზე არ ყოფილან ხოლმე და იმათი გამოსვლა ძალიან მომწონს, იმიტომ რომ აი ისინი მღერიან ისე, აი როგორც მე მიყვარს, რომ მომღერალი მღერის ჩემს სიმღერას. ძალიან დიდი პატივია ბრავო რეკორდსის გუნდისთვის ამ მართლაც ძალიან ლამაზ პროექტზე მუშაობა, მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ ქალბატონი მაცაცოსების სკვერაზე მისი მუსიკალური შემოქმედება არის ძალიან საყვარელი მთელი ქართველი ხალხისთვის. მე ვფიქრობ, სადაც არ უნდა ცხოვრობდეს ქართული ოჯახი ნებისმიერ კონტინენტზე, სადაც კი არიან და ბევრნი არიან საზღვარგარეთ, ბევრგან ბავშვებიდან და დაწყებული ყველა მღერის უსმენს მის სიმღერებს და რა ვიცი, მეამაყება ნამდვილად. ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი პასუხისგებლობა და 30 ნოემბერს იქნება მართლაც აი ვარსკვლავ ჩვენა ყველაზე საუკეთესო მომღერლები, ჩვენი დღევანდელი ქართული მუსიკალური სცენაზე მოქმედი მომღერლები შეასრულებენ მის სიმღერებს, რაც ყველაზე მთავარია. თანხმობა განაცხადა ბატო კახიძის ხელმძღვანელობით თბილისის სიმფონიმ ორკესტრმა, რომელიც განსაკუთრებულ ჟღერადობას შექმნის და სწორედ ეს იყო სწორედ ამ პროექტის გადამწყვეტი ფაქტორი. წლების მანძილზე რუსუდან სებისკვერაძე აქტიურად თანამშრომლობს ქართული ესტრადის მომღერლებთან და ანსამბლებთან. ამით არც ეს კონცერტი იქნება გამონაკლისი. 30 ნოემბერს მსმენელის წინაშე წარდგებიან ქართული სცენის როგორც ახალგაზრდა, ისე ძველი თაობის წარმომადგენლები. მათ შორის თბილისის სიმფონიური ორკესტრი ვახტანგ კახიძის ხელმძღვანელობით. სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში ასეთი მასშტაბის და ასეთი ხარისხის კონცერტები ძალიან ხშირად არ ტარდება და დარწმუნებული ვარ, რომ ქართული სიმღერის მოყვარული მსმენელი მოუთმელად ელის საღამოს, რომელიც 13 წლის წინ შედგა ბოლოს, გულისხმობდა სიმღერების კონცერტს, რომელიც ამჯერად რადიკალურად განსხვავებული სახით იქნება წარმოდგენილი. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ პირველად ვიღებ მის სამღამოში მონაწილეობას, თუმცა ცხადია, რომ მთელი ბავშვობა მაქვს გატარებული ამ არაჩვეულებრივ სიმღერებზე, რომლებიც არამარტო სცენაზე, ოჯახებში, სამეგობროში დღემდე ყოველთვის იმღერება ძალიან დიდი სიტყვეთი და სიყვარული. ემოციები ძალიან დადებითი, საპასუხისმგებლო, სასიამოვნო და ხوارეს, რომ კონკრეტული სიმღერები ამის ქსიამონებს, რომ ღერი აი პროცესი ქსიამონებს. არის, როდესაც აი შედეგი ქსიამონებს. ეს არის გაერთიანებული ერთმანეთში, რომ პროცესით სამუშაო, პროცესით საინტერესოა. კონცერტის დარწმუნებული სასიამოვნო იქნება და ყველაფერი, ანუ კომპლექტში იქნება ძალიან ლამაზი, იმიტომ რომ ჰარმონია მაცაცოს. 30 ნოემბერს თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში გაჟღერებული თითოეული ბგერა მაცაცო სებისკვერაძის 55 წლიან მუსიკალურ ისტორიას მიეძღვნება. ბრავო! ბრავო! ბრავო!